მნიშვნელოვანი დღეა და საერთოდ მხატვართა ჩვენმა გაერთიანება გაგვანებია რა და ესეთი ფუფუნება გვიქმნის კარგა ხანია და გვთავაზობს ძალიან საინტერესო გამოფენებს, საინტერესო ვერნისას, შეხვედრებს, იმპროვიზირებულ მუსიკასთან ერთად, რაღაც თეატრალურ ხელოვნებასთან ერთად შერწყმს და ეს ყველაფერი ძალიან ლამაზად გამოსვლა. მაგრამ დღეს გამოფენას კონკრეტული მასპინძელი ყავს. ძალიან კარგი ქალაქელი ადამიანი, რომლის პოზიციაც ყოველთვის იყო ძალიან აქტიური, ძალიან ობიექტური, ძალიან მართალი. მის ნახატებშიც ეს ყოველთვის ჩანს, მის ფერებში, რომელსაც ის თავის ტილოებზე ადევს. მართალი ადამიანი, ალალი ადამიანი, პროფესიონალი ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს თავისა, რომელსაც კარგად გამოსდის ეს. ძალიან ბევრი აღსაზრდელის აღმზრდელი, რომელიც შემდგომში უკვე პროფესიონალი გახდა. ბატონი ალექსანდრე თოდუა, ჩვენი დღევანდელი მასპინძელი. Თქვენი აპლოდისმენტები. ბატონ ალექსანდრეს აგვეუბნებთ. ბატონი საშა, ჩვენთვის ბატონი საშა თოდუა, რომელიც წლების განმავლობაში ყოველთვის იყო აქტიურ პოზიციებზე, რომელიც იყო მხატვართა ჩვენი გაერთიანების ხელმძღვანელი, რომელიც ყოველთვის იყო იმის ინიციატორი, რომ ახალგაზრდა მხატვრები წარმოეჩინა, საერთოდ რუსთაველი მხატვრები წარმოეჩინა ღირსეულად, ეს ძალიან კარგად გამოსდიოდა. ამისათვის მე რუსთავის სახელით, რუსთაველების სახელით მე მინდა მოვემერო ბატონ საშას და ძალიან დიდი მადლობა ვიტყვი ბატონ საშას. ჩვენი ურთიერთობა მოდის წლების განმავლობაში. მე თვითონ დღეს აკეთებ ამას და მე არა ვარ ხელოვნებათმცოდნე. მე არა ვარ ის ადამიანი, ვინც შეიძლება პროფესიონალურად ჩავიდეს. ამისათვის ჩემს გვერდზე უძვირფასესი ქალბატონია, ქალბატონი სანამ ჭედრებზე ჩვენი მხატვართა კავშირის თავმჯდომარე საქართველოსი, რომელსაც შემდგომში გადავცემ სიტყვას, მე ვარ ხელოვნების მოყვარული, ისე როგორც აი ამ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი. და ჩვენ ძალიან გავფასებთ, ძალიან ვიყვარხართ და დიდ მადლობას გიხდით იმისათვის, რასაც თქვენ აკეთებთ ჩემო თაო. ბატონი საშა მრავალი გამოფენის ავტორი, არა მარტო საქართველოში, საზღვარგარეთ. წლების განმავლობაში მუშაობდა სხვადასხვა ქვეყანაში და ძალიან წარმატებულად მინდა გითხრათ. და რაც მთავარია, ბატონი საშა იყო, არის და მუდამ იქნება. მხატვართა ჩვენი რუსთავის მხატვართა გაერთიანების ის წევრი და ის ადამიანი, რომელიც მუდამ იტყვის თავის საკუთრებას. ჩვენი მხატვრების სასიკეთო დასაცავად, თუმცა მხატვრების დასაცავი არაფერი არ აქვს ჩვენ. ყოველთვის ზრუნავთ და მუდმივად ვიზრუნებთ. ისათვის რომ ჩვენმა მხატვრებმა ისეულად წარმოაჩინოთ თავის თავი. მე ბევრს არ დავაგზავნებ ბატონ საშა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელსაც უნდა მოგეფეროს და სიამოვნებით გადავცემ სიტყვას. ძალიან ლამაზ ქალბატონს, მხატვართა კავშირის თავმჯდომარეს, ქალბატონ ცისანა ჭედრიძეს. გთხოვთ. ისეთი საინტერესო ფერთა გამა აქვს, რომ ამაში ჩანს ბატონი საშას ესეთი არაჩვეულებრივი ხასიათი და ბუნება. აი ეს ბუნება, რასაც თქვენ ხედავთ, ეს ყოველთვის არის გადმოსული ადამიანის შინაგანი ბუნებიდან. სხვადასხვა აი ესეთ სითბოს, რასაც დღეს თქვენ ხედავთ ამ ნახატებში, ადამიანს არ შეუძლია რომ გადმოსცეს. ამიტომ ეს ძალიან თბილი და ძალიან კარგი ადამიანია, როგორც ხედავთ თავისი ნახატებიდან. აქედან გამომდინარე, გარდა ამისა, ჩანს მაგისი არაჩვეულებრივი პროფესიონალიზმი. თავისი ნამუშევრებიდან გამომდინარე. და ეს ძალიან სასიხარულოა, რომ დღეს რუსთავს ყავს ესეთი კარგი მხატვარი. და მე მინდა გითხრათ, რომ რუსთავში ძალიან ბევრი კარგი მხატვრები არიან და ძალიან მიხარია, რომ ესეთი დიდი ჯგუფია მხატვრების რუსთავში. და მინდა რომ მათ მაქსიმალურად ჰქონდეთ ხელისშეწყობა იმაში, რომ მათ ჰქონდეთ აი ესეთი კარგი ვერნისაჟები გააკეთონ ხოლმე, მაგრამ ამისთვის საჭიროა მათ უნდა ჰქონდეთ თავიანთი სივრცე. ეს სივრცე არ არის საგამოფენო სივრცე, ჩემო კარგებო, იმიტომ რომ ყველა სურათს უნდა ჰქონდეს თავისი განათლება. და თქვენ დაინახავთ 10 მაგაც უკეთეს ნამუშევრებს, ვიდრე დღეს ხედავთ აი ამ ჩაბნელებულ ნამუშევრებში. ამიტომ მე მინდა რომ თქვენ მოხმარდოთ რომ ისწავლოთ იმაზე, რომ მხატვრებს რუსთავში ჰქონდეს თავიანთი საგამოფენო სივრცე. ეს სივრცეები ყველგან პრობლემაა, მარტო რუსთავში არ არის. ყველა რეგიონს აქვს ამისი სერიოზული პრობლემა და ჩვენ ამასთან დაკავშირებით ხვალ აქციასაც ვატარებთ, რომ
სამართლიანი მოთხოვნები დავაყენოთ მთავრობის წინაშე, მაგის გარდა უამრავი პრობლემა აქვს კიდევ ხალხებს, რომლის არის გადასახადი. და რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოს ისტორია, რომელსაც მომავალში ქართველებმა უნდა ვიამბოთ. ამიტომ უნდა მხარდაჭერა მხატვრებს და გვერდში დგომა. მადლობა თქვენ იმისათვის, რომ გარკვეულწილად შეძლების დაგვარად გვერდში უდგეხართ ჩვენ საშას. გილოცავთ მევანდელს, ბატონ საშა და კიდევ ძალიან ბევრი ნამუშევრებით დავაყენოთ მომავალში. აუცილებლად დიდი მადლობა. დაასრულა დაედო მართალი მე პატარა დეტალს გავისე. წლების უკან ხალხი შემიშალა. ჩვენთან ქალაქში რომ მოღვაწეობდა ჩვენ მაშინ გავსერით პირველი საგამოფენო დარბაზი. ხალხს გახსოვთ. გამებს ვათელებდი. მესკიშვილზე. ეხლა რომ მაღაზია ვეჭინე, გამებს ვათელებდი. ჩვენი ხელით ხეხავდით თეატრს. გავაკეთეთ მეშკავინა, ეგრეთ წოდებული მეშკავინა კედლებზე რომ დაგვეფარა ის რაც იყო. გავაკეთეთ ტიხრები ჩვენი ხელით, მაგრამ ეს იყო ჩვენი მონაპოვარი და ეს იყო ჩვენი პირველი საგამოფენო დარბაზი რუსთავში. და ის ენთუზიაზმი, რომელიც იყო მაშინ, მე მინდა გითხრათ, რომ დღესაც არ ჩამქრალდა. თუ საჭიროა, ღამეებს კიდე გავაკეთებთ და გავაკეთებთ. და მე ზუსტად აი ნოტაზე, რომ ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ და იმიმედით, რომ ბატონი ზვიადი, ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც რუსთაველების ყველა მომენტზე, ყველა პრობლემაზე, ყველა სიტუაციაზე ჩვენს გვერდით არის. და ბატონი ზვიადი, რომელსაც რუსთავის პულსზე ისე უდევს ხელი, რომ მე ასე ვფიქრობ, რომ აი ეს პატარა პრობლემა. მე მაინც პატარას ვფიქრობ, ბატონს ზვიადი, საგამოფენო დარბაზს ჩვენ თუ ერთად გავაკეთებთ, თქვენ თუ ამაზე. ეს დიდი პრობლემაა. ჩვენ აუცილებლად შევძლით და მე მინდა სიტყვა გადავცე მაჟორიტარ დეპუტატს პარლამენტში რუსთავი და ბატონ ზვიაძეძინოს და დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში დიდი მადლობა ბატონ საშას. მე მინდა შევუერთე იმ მოსაზრებას, რომ საქართველოში კულტურის მუშაკები ბოლო 25 წლის განმავლობაში, რომლებიც არ დანებდნენ, ასე ვთქვათ, ყველანი არიან გმირები. არც მხატვრობისთვის, არც მწერლობისთვის, არც მუსიკოსობისთვის ამ ქვეყანაში არავითარი პირობები არ არსებობს. ამის მიუხედავად არსებობენ ისევ ადამიანები, რომლებიც არ შემიძლიაზე ზემოთ დამდგარნი აკეთებდნენ იმ საქმეს, რასაც ხელოვნების განვითარება ჰქვია. და ვფიქრობ, რომ რუსთაველი მხატვრებით რომ ვიამაყოთ, ჩვენ სწორედაც რომ შეგვიძლია. ნამდვილად შეგვიძლია. და ეხლა ვხედავ, მე მხატვრობაში რაღაც ანაბანა გამეგება ბავშვობიდან ვიყავი ხოლმე რაღაცა განებივრებული სამხატვრო სკოლაში დავდიოდი და შეხვედრებიც ჰქონდა მხატვრებთან ასე შემდეგ და მე შემიძლია თქვა თამამად რომ იამაყებს ნებისმიერი საგამოფენო გალერეა იმ გამოფენით რომელიც დღეს არის რუსთავში დღესა გამოფენილი ბატონი საშა თოდუას გამოფენით მე უნდა ვთქვა ბატონ საშასთან ერთად ბატონი გიორგი მიდგას გვერდით რომელიც არის ასევე რუსთავის სიამაყე მხატვარი ისეთი ვანო ჩხარტიშვილის მხატვრობაზე შემიძლია ვილაპარაკო რუსთაველი ცნობილი მხატვარი ძალიან ოთარ ჩხარტიშვილი უკაცრავად ეს ვანო ჩხარტიშვილი რაღაც უფრო ჩხარტიშვილთან ისეთი ანუ მე რომ მინახე აი თო რა თქმა უნდა ესეთი ამბავია ძალიან მნიშვნელოვანი სკოლა იყო და არის რუსთავში. რაც შეეხება საგამოფენო დარბაზს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ მერიაშიც ჰქონდა საუბრები, მე რამდენადაც ვიცი, სრული კეთილგანწყობა რუსთავის მერიისაგან, რომ რუსთაველ მხატვრებს, რუსთაველ მწერლებს ამ მიმართულებით მერია მხარდაჭერა გამოუცხადა კიდეც დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრობლემები გადაწყდება, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით რა. ვერავითარი მხარდაჭერა ხელისუფლების ვერ უშველის მხატვრობის, მწერლობის, მუსიკოსობის და სხვა ხელოვნების დარგების განვითარებას თუ არ იქნებიან ისეთი პერსონები, როგორიც ბატონი საშა თოდუა, რომელიც არის საფუძველთა საფუძველი, რომ იყოს ხვალინდელი დღე. ბატონი ვანო ამაში დამეთანხმება და ბატონ საშა უღრმესი მადლობა იმისათვის, რაც გაკეთებული გახდა. მე ვხედავ, რომ ძალიან ბევრ ახალგაზრდა მხატვარს დაუშვება იყოს ასეთი ნაყოფიერი, როგორც თქვენდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა სიტყვა გადავცე. დავათვალიერებ ხელოვნება წოდეს ბატონ გოვათმანიშვილს. განყოფილება
ადამიანი და გილაკის ყველაფერს და ბედნიერი იყავით და ის რომ მოვაწევთ როგორც ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა სიტყვა გადავცე რუსთავის მერის მოადგილეს, ქალბატონ ნინო ლომიძეს, რომელსაც რაღაცა პატარა სიურპრიზიც აქვს ბატონ საშასთვის. გესალმებით. ბატონო ალექსანდრე, მეგობრულად მართლაც ბატონი საშა ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ადამიანი. მინდა მოგილოცოთ 70 წლის იუბილე და 72 წლის. ორი წელი მოიწვა. ვერ იტყვი ამას, ვერ იტყვით ბატონ საშა. მერე საიდუმლოება და თვითმართ რომ ქალაქ რუსთავის მერის სახელით მინდა მადლობა გადაგიხადო იმ სიყვარულისთვის, იმ ღვაწლისთვის, იმ ერთგულებისთვის, რომელიც თქვენი შემოქმედებით ზუსტად ქალაქს დაუმტკიცეთ წლების განმავლობაში. აი, კიდევ და კიდევ მინდა ძალიან ბევრი იშრობოთ იმისთვის, რომ თქვენი მხატვრობის გულშემატკივრები კიდევ გაახაროთ ახალი ნამუშევრები. ეხლა ბატონმა დავითმა ძალიან დიდი ბუდიშის მოხდა რაღაც აი ბოლოს გადაწყდა რომ ბატონი დავით ვერ მოვიდა ბოლო წელს ამიტომ მე მერგოცულად ეს საჩუქარი დიახ დამიკავეთ ეს სიგელი მადლობას უხდის ქალაქის მერია იმ ღვაწლისთვის რომელიც მიუძღვის ბატონ ალექსანდრეს და ეს ჩვენგან მცირედი აი ძალიან ლამაზ ქალბატონს ვთხოვო, რომელსაც თქვენთვის ბატონ საშა ლექსი აქვს დაწერილი და სიამოვნებით მოგისმენთ. ხატვარ ალექსანდრე ტოდუას. შენი სახელი იცის ქართველმა, მე კი ვამაყობ ხარ რუსთაველი. ტილოებში რომ ამ ზეურე დიად სამშობლოს ხუთიურ მთაველი ღმერთმა დაგმოძღვრა ნიჭიერებით. დიდი გოლგოთა რომ აგეტანა, როგორ შესძელი ამდენი განცდა, ფერით ტილოზე გადაგეტანა, ზოგნი სიტყვებით ვერ ახერხებენ, ფუნჩით რომ ამბობ, მაგ დიად სათქმელს, მთელი ცხოვრება რომ დააყოფინებ, დიდ ხატმწერობა საყვარელ საქმეს, შენს დახატებში ზუსტი შტრიხები, მუდამ ხიბლი და სულ ამინდია, ტილოზე ფერით ბოლაპარაკებ, ამად გადარებ ფერთა მინდიას, მარადისობას რომ დაემგზავრე და არაგევხარ ჩაულებრივ მგზავს, ვით დღემდე ვიცი არ უღალატებ დიდი ნიკალა, ფიროსმანის გზას, სულის ზეიმის ჩაგვირისტება, შენს ნახატებში კვლავ დაივანებს, დღევანდელი დღეც ერთი ზეიმი, გმადლობ გვაჩუკეშენ ყველა ფანებს, მოქმნილი ფუნჯით, ეგ ფერთა გამა, კლასიკურ ცოდნის სწრაფ შესატყვია, მრავალ წიგნებში, მრავალ ჟურნალში, მაგ შენ თითების კვალი ატყვია, ზაფხულ მირაში მოსავ ტილოებს, აკაჩოს ფერად და თეთრ გვირილით, დაიმსახურე შარავანდები, გამყოფ ლექსი და დაფნის გვირგვინი. არის იუმორი დაჯილდებული კაცი. ჩემი დაძილებული მტერია. სულ ჩაგრავს სადაც შეხვედრები და ერთხელ ალდეხილი ვაჩუქე ჩემი წიგნი მიაგის ბიბლიოთეკა. ან ეთერასებს აიღო წაიგითხა. ხასი თუთხმეტი ყავი. რა ბიჭო ეს წიგნია საშა მოხე. რა წიგნია ბიჭო საერთოდ რეული სახალხიანო და ორმოცკაფილი და შენ ადადერია შეჭი თუთხმეტი. განმომიგდო უკან. ამიტომ მე უცხერია ასეთი რამ. და გეუბნები, დილოცა და გეუბნები.
კუნჯის ნაღდი ვორტატები სულ ყველანი აქ არიან. ყველა დამემოწმება რომ საშა ნაღდი მხატვარია. გაიხარე.